მოგესალმებით. და ამ ბოლო დღეების თავარი თემა ეს პატიმრებთან შეხვედრა, პოლიტპატიმრების სიები და თქვენს კონდენ გარკვეული შეხება ამ თემასთან დაკავშირებით. ბატონ მოგესალმებით უპირველეს სკოლისა გილოცავთ ბარბაროვას და ახალსახლობას ხო პირველად ავარ თქვენთან. Თემა რა თქმა უნდა ძალიან ემოციურია და რა მოდი თქვათ დავარქვათ ყველაფერს თავის სახელი არის ძალიან სერიოზული სკანდალი. Politicul scandali, romelic, rasul programatic, gzeldeba, s-a kidosavit, am apoiba, polaperi, rasam sakit, tanada ca și rebuli, helisuflebi, zumokme doba, tanada ca și rebuli, da, și s-a zlebeli, rasam politicul, kuluarul, corupțiul, garegebe, tanatski. Ne, arminda, ca sotil prazatiksa, este termini. Udanașaulobis prezumția davarvio da margin da marțin gavișii roheli, magram tavistavat israț mohta, zalian sudia. Sudia ubralt im tval sa zresit rom, citil sa eneps, tlianata im sistemis mușaobas, șeileva itkvas, rasat șețhaleba kvia. Me șețhalebis comisia s concretulat arombo. Sahem cifo sistemas, romelic am sakmianobas, am horcieleps. Საერთოდ, ყველა პერსონა დავარქვა თავის სახელი. Დროულად და მყისიერად რო ყოფილიყო ამის შესახებ ქმედებები და ალბათ ქმედებები ისიც როგორი უფრო ოფიციალურ დონეზე დოკუმენტების გაფორმებით, დაწერით და წარდგინებებით შესაბამის სამსახურებში შესაძლებელია აქამდე ეს საქმე არ მისულიყო. Doro, rătcam unde cărgi a rodisat săgasa, să te cumede baron, chana cez telefonis a zăcuine președinț magram, tu ki președinț ma mișe să capiți da, is aruna da dume buli coda, răgătis celița dis mere arunda etcaro me ai me special să xurbs, când ugzavne tu situi erat miti teba miuetzi, zâlen beori kitchus nişine biare, tu mizai garcoli gmiroba, romeli chai din esim adamiane ba, romeli mas amisha sahe pisa obres, magram, me mai în spicrop rom, sahe mizai po sisustis ba nişine belia, ise rogors, xuela am celebis manz, am bolot celebis manz de mim dinare procese bidatske boli, dar dam taure boli, is ras echla xdeba, amitom, auzile belia, guian vidri aradros, procuratura, da tu sa ciro ikneba, ușchiroi bisam sahure მას გამოწული შეისწავლა ყველაფერი ეს და დადონ დოკუმენტი და არა ისე როდესაც დაანონსებენ რაღაცას და მერე მიაჩუმათებენ. Ჩვენ მაგრამ ხელისუფლება რომელიც გვირგვილიანის საქმის გმირს მოსამართლე მურუსიძეს ისევ აპირებს წარდგენას დითანამდებობაზე და სინდის ნამუსის ზარბი არ უცხდება და არ ცხვენია. Მე პიროვნულად ამ ადამიანთან არან არ ცვიცნობ და არანაირი შეხება არ მქონია და არანაირი პრეტენზია პიროვნულად არ მაქვს, მაგრამ მისი ქმედებებიდან გამომდინარე ხომ რაზეა ლაპარაკი. Გვირგვილიანის საქმით შეიძლება იქნას და შეიძლება ითქვას დაიწყო წინა ხელისუფლების ხილების ერთ-ერთი ეტაპი და ამის მთავარი ავანჩავანი და სულისჩამდგმელი მოსამართლე ისევ განიხილება მაღალ თანამდებობაზე. Მე ეს მაგალითი იმიტომ მოვიყვანე რომ თქვა რომ დღევანდელ ხელისუფლებას არ ახასიათებს დაწყებული საქმეების ბოლომდე მიყვანა. Ამიტომ მე ეჭვი მეპარება რომ ამ საქმესაც როგორღაც მიაჩუმათებენ. Თუ კი პოლიტიკურმა ძალებმა ამის უფლება მათ მისცეს და მივეცეთ ჩვენ. Ce bătău? Gmiroba uțodet, ești mi-s oameni zăuparii, o să-i lista și unii mândre. Gmiroba, ძალიან აღმატებული ფორმები საუბარი არ მიყვარს, მაგრამ რახან ეს ადამიანმა ამის შესახებ დაიწყო საუბარი, გმირობა შეიძლება უფრო ძალიან ისეთი დიდი ეპითეტია, მაგრამ ნაგვიანებია, მე გგონებ, მაგრამ მაინც რაღაცა ნაბიჯები თუ გავითვალისწინებთ, არავინ არ უსმენდა და ის მაინც აგრძელებდა ამაზე საუბარს, შეიძლება ასეც იყოს. Მაგრამ მე მინდა ამავე დროს თქვა, რომ ეს საკითხი და უკვე არის ამის ნიშნები ისე როგორც რუსთავიორთან დაკავშირებით და სხვადასხვა ბოლოდროინდელ საკითხებს ვამბობ, რეალობა გადაიყვანონ პიარში. Ეს კონკრეტულ პიროვნებას არ ეხება, მაგრამ ყველას, ვისაც სურს ტელეეთერში მედიასთან საუბარი, იწყებს შეფასებას ამ პროცესებისას. Მაგრამ კონკრეტულს არ ამბობენ, თავარს არ ამბობენ, რომ სახელმწიფომ ეს საკითხები, სახელმწიფომ დააგვიანა ისე როგორც ყოველთვის და არც პრეზიდენტის სამსახურმა, არც სახელმწიფო სამსახურმა, არც ხვებმა თავიდანვე ამის შესახებ ღონისძიებები არ განახორციელეს და ამიტომ ხდება ის რაც ახლა ხდება. Სხვათა ჩვენ გარდა ამისა, ჯერ თუ უნდა ჩვენ გავმიჯინოთ შეწყალების
comisiei mușaoba da polit patim rebis sa kitri eti meores na da kafshire buliarari shetskaleba susquaramia shetskalebis comisiei mușaoba susquarari da polit patim rebi da ekhla es qvelaferi moakcies ert siptqeshi da qvela politikuri qvel shetqveshi garkveuli politikuri minishnebebi ari rom vigatsa vigatsas amkutkhit da art an polit patim rebis sietan da kafshirebit garkveuli shekheba tkvens politikuri ratkma unda chvensas khonda chven es igi aramkholot garkveuli an polit patim arta siebi ramdeni an goni Samdeja, ho adamiani, politikuri patimari, akhidan 51 ari demokratiuli mozdraobis tsarmomadgeneli. Is adamianebi, romlebits 26 mais ak iqnen, ik iqnen, romlebsats lamis sikvili tsotskhlat an sikvili achvenes, CMS sheuratsqopa miaqenes, tsaartves, tsikheebshi qavdat gamomtsqdeuli, araferi es amis damagvari mat archaudeniat, rom saertot daekavebinatats ki da tuki vinme unda iqos politpatimari, esen no iqne, magram chven Altul s-a obținut, vidrem, ai amasia, vidrem scandali, atât de bodanom. Polit patimrobis, mini ceba, arare, tavare, arare, acum am muhtari cu amadamia nebis reabilitație, unam muhtari cu nasa martleobis, mohsna, unam muhtari cu konebis dabruneba, koneba și gulismot, tundas moraluri zianis compensația. Ai amadamia nebis, visac, kits, astres, da, zog schauda, ozdatic, tris makarna, zog schauda, polas makarna, transporti, ce am mortu, da, drendi ar da obrunebiat. Amitom, ce eu am obtrom, akac, Heli suplebam sistemuri midgom argamuici, n-am sakit hisadmi. Da mi-e ore, rodesa zgeba, mi-ara var competentului, a se vila, concretul la vila para, cum agram, vihatsa, dacă avșire bulia, cocain tan, narcotice ptan, rogor aruna gamuizios. Auzilebelia, mai zda mai zertma pironeba, mamișa sa hepisa ugros, anda modita sa tkot, mi-e ore, kit hoacen deba. Nu tu ești calbatoni, guarit sarmaxo, sauta șuili, ho? Șuili de 10 kg, tu ormozda 10 kg, cocaini, șemo condat, ca condat, am holot, ești calbatoni, a damna șave, a nare damna șave, marto, manum da, gospa sopi, ești huzar mazari, sistema, tu ime isnops, am sakmes, metena kleba, da, criminals, da, narcotice, bis, tranzitis, istorievs, ești ești arhdeba, teli sistema, am isi, ești ești mi-a ciumat, heli suplimentar. Democratul în 41 da patimrebuli adamiani, romlebiț umis mat șoris qualaze axalgazda Europași polit patimari, chven qavda, kho, sub mașină ragaț 17 țilisats ki ari pomgone. Ratkmaunda amis shesakheb chven ar sheileba tsodnoda, sheileba moarolat ragaț khnebis shemdeg midioda, modioda, mara chven interes akumulirebuli iqo kholoda kholot chveni 40-41 adamianis გამოშვებაზე და სამართლიანობის აღდგენაზე, მათთან დაკავშირებით და შესაბამის ქმედებებზე და ეხლაც ვაგრძელებთ მოთხოვნებს, რაც არ იქნა გათვალისწინებული. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ადამიანები სხვებთან ერთად კი იყვნენ გამოშვებული ციხიდან ნაგვიანევად, მაგრამ სხვა ქმედებები მათ მიმართ არ განხორციელებულა, ნასამართლეობა არ მოეხსნა, არ მოეხსნათ, არ მოხდა მათი ოფიციალურად ბოდიშის მოხდა, არ დაუბრუნდათ მათ წართმეული ქონება, კიდე ქონება ბევრი კი არ ქონათ, მაგრამ თუნდაც ტრანსპორტის კომათვის ქონება არის, არა? Da, scuzați, am încheiat să cheb. Chiar în ertitele stinat, elitizat în așa vreun stinat, va tare de briefing. Da, pira dat membru, sau samjer, ce tare boli briefingi. Da, multe au debit. Bun, documentul procuratura s-a gândit. Că a câte, am adamianez, muhsenit, nasamartle, voi întoro. Sam să cunoști vreți copii. Tu mușeure bidadia, da, cu poli halchia, zoc, sojaki da engra. Da, imi asta s-a ambovit, gaxot, mașin gonit, cu un presam să cunoști arvat gine, în procurore bis, ozdat samet cațiani, sia, romle bis. Თანამონაწილენი იყვნენ აი წინაწლების სისხლიანი რეპრესიების და ისინი ისევ თანამდებობებზე არიან და მაშინ ვამბობთ თუ ესენი იქ არიან როგორ გამოიძიებენ და როგორ მიიყვანეს საქმეს ბოლომდე. აი მასზე იყო საუბარი, ძალიან სერიოზული საუბარი იყო. დიახ. აუცილებლად. Auzileblat unda de adges, eclat, mai rogor, ideea este că l-am văzut, dar n-aș avea luat presupunții din gaun din alții, n-aș avea verbit, eclat, martor, eclat, mi-vita ne, ic SMS, SC, erați aișala, es lirica,
halchno. Ki merot kiro mes didi tamamina bijiqo ki na bijiqo magra am na bijavde mes magalitat upro am mitanamde am dokumentes gadavitande sqvagan. Interneti ari ik shevinakhavdi gaumero ofitsialuri piri rotsa khar da ofitsialuri piri khar komisiis tavshdomare komisias komisias shevkrebdi da shevatqobinebdi ro ai batonebo eseti movida eseti tsalke misulebi chota me fikrop gamoutstelobis gamo mokhda dokumenturat dava sabutebdi davtserdi amas da prezidente dokumentit mividodi ara ise da saketso gaukveria prezidenti midis prezidentia qolaperi davams damsrobilia dges sakartvelosh sakhmtsipo institutebi da matchoris prezidentitas undats imetro danishnes es katsi da arikna archeuli magram midihar is kitkhulobs amas da gatronulia vigatsas davaleba mitsa gamodis aparatis uprosi ambos ki es Rasa e sahlobana ari prezidentis khuri. Namitona daekitkhos prezident da gaqtses pasuxi. Tu kriminals khonda adgili, shedalotsvilo, gvitkhari, kho? Una visodet. Rashi iqo sakme. Kho una visodet es ara. Da araferi amis dagvari ar mokhtara. Kho da. Magal chinoslebis tu gamoikveta. Ratkma unda una daisajronis magal izdalotsvilebi. Unde da i sađo seriozulat, magram, tu gamoikveta, ki, aes meore sakithia. Nahot, amitom minda, amitom ikneboda, argirom, dokumenti dadebuli, ko tavi danove, da agar qopili qo, tsai shala, ar tsamoi shala, da sva da sva, ra tunda magz, ai magalda tkuentan movida es, vigatsam gitkhra da ara martozomieri, ara yuridulat, ara moralot, ara sakhmtsipoebulat, ari motkhovna, tkuen es gemtskheta da ara storia. Gasagebia, maram, tu apirept, amis gasagjaroebas, isic unda ifikrot, rom dgevandeli, tvkat prokuraturis khelshi sheda qolaperi gakres da dokumenti shekmeni da mere iare ase marjinda marsqmi. Da, baton gibla, tken amishnet, rom prezidenti unda daikitkhos da aseve ar gamoritskhet, rom es sakme sheileba chaiqvartskhos da ar mevides bolonde. Anu, tken ambobt, rom es sakme sheileba daikhlos da arts erti mkharis, arts mbralbebebis da arts sasakhelebuli pirebis, aravis pasukhisgeblova sheileba ar dadgres. Ჩვენი დრევანდელი ხელისუფლებიდან გამომდინარე შეიძლება ასეც იყოს. გაწელონ ეს საკითხი. Მაგალითს გეტყვით, კლასიკური მაგალითი ეს ხოლმე გუშინო ახსენე. Როდესაც ერთ-ერთი პოპულარული, თქვათ, ასე თქვათ, მაგალ პროფესიული ტელევიზიასთან დაკავშირებით რუსთავი ორსგულისხმობ იყო აჟიოტაჟი და სასამართლო ურთმელიძე და სხვა. პარალელურად რას ვისმენდი ჩვენ ხელს? Მე არ მომიფიქრ რა იყო და როგორი სხვა საქმე, ამას არ ვეხები. ხელისუფლების ქმედებას ვაკონკრეტებ. Რა ხდებოდა? Გამოდის უშიშროების სამსახურის უფროსი და ყველას წინ სპეციალური ტიტრები, სპეციალური განცხადება, სოციალური განცხადება და შეხედვა დაზაფრულები და ამბობს, ეს მასალები აღიძრა სისხლის სამართლის საქმე სახელმწიფო გადატრიალებისა და სახელმწიფო გადატრიალებასა და შეთქმულებასთან დაკავშირებით. Სად არის ან ერთი, ან მეორე გეკითხებით. Ხო მიაჩუმადეს, ის ჭირდებოდათ კონკრეტულად რაღაცისთვის. Შეიძლება ეხლა ესეც ესე დატრიალდეს. Amitom, როცა ბოლომდე არ არის მიყვანილი არც ერთი საქმე, მე ეჭვმაქვს, რომ შეიძლება ესეც ასე იყოს. Თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, თუ კი ის თანხები ტრიალებს, 200,000-ზე მილიონ ნახევარი, მე კიდევ მე უფრო სხვა რა მაინტერესებს. Როდესაც ასეთი ფაქტია, რომ შენს ტერიტორიაზე კილოგრამობით, ლამის ტონობით კოკაინი თუ გეროინი გადის, ეს ხო სისტემაა, ძალიან მნიშვნელოვანი სისტემაა, ტრანზიტული. Როგორ ხდება ეს? Მარტო იმ ერთი ქალის და იმ ორი კაცის ჯგუფის ხელში ხდება ესა თუ რატო ამას გარცობა არ მოყვა? ვინ აკეთებს ამას? Ვერ აკეთებენ. Და თქვენ ახს გამიჩნდეთ შეწყალების თემა და თქვენ პოლიპატიზების თემა. ზოგადად ამ შეწყალების კომისიის ფუნქციონირებას მის საკითხს როგორ შეფასება შეგიძლიათ ისე? საერთოდ ეხლა მე პირა თუ პიროვნულ ასპექტში ვიტყვით, პირადად მე წინა ელისაშვილი წინა თავმჯდომარეს არ ვიცნობ ელისაშვილს, მაგრამ ვიცი რომ ესეთი პრინციპული კაცი არის და მე მგონებ აქვს სურვილი რაღაცა საქმე ბოლომდე მიიყვანოს, თუმცა მეტი გამოცდილება კიდევ ერთხელ მეტი გამოცდილება რო ქონოდა ცოტა უფრო კონკრეტული იქნებოდა მისი მოთხოვნები. Რაც შეეხება დღევანდელ შეწყალების კომისიის თავმჯდომარეს, თქვენი კოლეგა არის, მე მას უნივერსიტეტიდან ვიცნობეთ 30 წელზე მეტია და ძალიან ღირსეული კაცია და ეჭვის შეტანაც არ შეიძლება არაფერში და არც დგას ეგ საკითხი და თვითონ კომისიის წევრები ძალიან ცნობილი ხალხია და მათაც უნდა ვკითხოთ საერთოდ, როცა ასეთი სკანდალური განცხადებები არის, რა ხდება და როგორ ხდება. Ამიტომ ეჭვის ვერ შევიტან ვერც ერთში და ვერც მეორეში, რა თქმა უნდა. Პოლიტპატიმრები აყენებენ საკითხს და აპირებენ მას
Am sakit când a cășit de bine. Ești cel puțin atât să pildă de nigiuș radgan. Mat vermii este, își rasa să pildă. Că gamoi din galet mana marian dar ce nili tariel tariel. Mat veranairi reabilitatii, vercetii etapi ver gaiare. Ari care ben sato peze am adamian. Dar ce nili aria naise, asta tocat moclebuli cu el a fost. Da polit, cam tu programat cevalt sa eta șoristo standardeps. Განვიხილავთ და გავიხსენებთ ევროკავშირში შესვლის სურვილი გვაქვს და ევრო ვიზა ლიბერალიზაციას ველით. Მოდი თქვათ, მაშინ ევროპული სტანდარტებით ვიმსჯელოთ ის, ვისაც მიენიჭება პოლიტ პატიმრის სტატუსი, მასზე მთელი პროგრამაა ცალკეული შექმნილი, ცალკეული არა აქვს მნიშვნელობა ერთი კაცია თუ ასე კაცია და ცალკე დაფინანსება, ცალკე მორალური კომპენსაცია, ცალკე სახელსამსახურეობრივი, ცალკე მისი ჩართვა რაღაცა სტრუქტურებში, შეთავაზებები, თუ ის ადამიანი ამოვარდნილია, ფსიქოლოგიურად დაშლილია, ნაწამები არ და ეს არც ერთი ეტაპი განხილული არ ყოფილა და ამიტომ ეს ადამიანები თავს თავს გრძნობენ ზედმეტად თუ არა ყოველ შემთხვევაში გულნატკენები არიან და ბუნებრივია რომ ისინი შეიკრიბონ და მოითხოვონ ის რაც მათ სულ მცირედი ეკუთვნის. Გარდა ამისა ფინანსური კომპენსაცია ეკუთვნით უზარმაზარი სახელმწიფოსგან მათ, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ დღევანდელ ჩვენს ბიუჯეტს არა მგონია რომ დღევანდელმა ხელისუფლებამ თბილისის ბიუჯეტიდან გამომდინარე თუ ცენტრალურ ბიუჯეტზე გამომდინარე, პრემიერს ხელფასებს შეეგუონდა ამ ადამიანებს ზიზურონ. Ეს არ ამგონია, თუმცა კომპენსაცია ეკუთვნით 15000 ევროდან დაწყებული ზევით არის ეს კომპენსაცია, ეს ხდება ყველგან. Ანუ ისინი აღიარებენ რომ განცხადებული პარლამენტში რომ მათ საქმეები ხალხო გადაიხადოს და გამოიძიოს და ერთმანეთზე პარალელურად რა Ergetul ce a ieșit parlamentarii bi aramgoni arom, chelme ore tiknas, cet canon suco cumede bizzala, agares canonatar mire bulici, te saministiat, se ertit me ore zda, ragasa gansa cutre buli, sule bi aramgoni a ieșit. Aca skide vehe modite se tkuat, vida bi gausnat, ale vida tkuat, ak pironu urtier tobe, esu ca elisașus, baton elisașulis competențias gaste, hlarat schdeba. Gini amoșue bulia, da, acu pe ceas, Am შეწყალების კომისიის დროს, ვისი აზრი გათვალისწინებული არ ექნა, ვისი არ ექნა გათვალისწინებული, ახლა ერთმანეთის დაპირისპირების პროცესი დაიწყება. Მაგრამ მე მაინც კიდევ გონია, რომ ამ ეტაპზე ეს ცოტახანი გარკვეული იხმაურებს მიჩუმდება და საარჩევნოდ ისევ განახლდება. Მთელი დაბოლოება ასეთია და ისე უბრუნდები ბატონ ჩვენს პრეზიდენტს, თუ წაიკითხა თქვი შედალოცილო რა იყო იმაში ისეთი რომელიც იძლევა საფუძვას იმისას, რომ თქვათ, რომ აქ იყო კრიმინალი. Შეიძლება კრიმინალი არ იყო, მაგრამ თანამდებობრივი ზეწოლა იყო, ესეც დანაშაული არის. ხო? აუცილებლად იცით, მე ამის არაკომია შეგახსენე თქვენ, როდესაც ყოფილმა შეწყალების კომისიის თავმჯდომარემ ამ თემებზე ისაუბრა, მაშინ უცბად იყო საუბარი, უცბად ხომ გახსოვთ, საიდან დაიწყო ეს ყველაფერი? როდესაც რუსთაველის თეატრში ტუსაღი ქალბატონების თეატრი ეს პიესა დაიდგა, იქ ესწრებოდა ხელისუფლების წარმომადგენელი, პატრიარქმა ემოციურ ფონზე თქვა სულ სხვა რამ, მაგრამ ტელევიზიამ და მედიამ დაატრიალა, არასამთავრობო დაატრიალეს ისე, ვის რა, ვინ როგორ დაინახა. Მე ამაში რაღაც ქვენაგზნობებზე არ საუბრობ, მაგრამ მაშინვე უკვე სხვა ორგანიზაციებმა, არასამთავრობო პოლიტიკურმა ძალებმა გამოიყენეს ეს სხვანაირად და მიმართულება უცბად შეიცვალა და გასცა ის განცხადებები ბატონ ელისაშვილის ალეკოს ნათქვამს უკვე და უფრო სხვა მიმართულებებისკენ წავიდა. ამიტომ ეს გასათვალისწინებელია და რა თქმა უნდა არ არის გამორიცხული რომ ეს თემა გამოყენებული იქნას და ამის პირის უჩანს პოლიტიკური თამაშებისთვის. ესაც ასეც იქნება თუ მიჩუმათ და ეს საქმე დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვა, საარჩევნოდ ერთ სამი თვის მერე იმ ადამიანებს, დეპუტატებს თუ ვინც არიან, ვისი გვარების დღეს ტრიალებს და მათ უწევთ ზოგჯერ თავდაცვა, ზოგჯერ აქეთ შეტევა შეწყალების კომისიის თავმჯდომარეზე, იმ ადამიანებს ყოველთვის წამოაძახებენ, რომ აი შენ
Şeni sarahar, şeni sarahar. Ez zalen kargi argumenti gaçinda uko. Da ragatsa mize ragats sa intereso mimartuleba, şeleba miigos aman. Tumsa kide vetxelo. Ez qvelaperi arekneboda saxemtsifo rom tavis donezze qopiliqo prezidentis instituti qopiliqo tavis donezze da tuki asati bodishi da signalebi da mititedebi qo. Tundats telefonidan SMS-ebi una droze emokmedat, mada etqot. Politicul tamașebși, gulismul pras, rom, armocindes, drevandeli, heli suplebis, magal chinos nebis, corupțiuli, kmedebebida, mati sahe. Rogore biaria, nisini, romat arat, moraluri, upleba, isa obron. Samartlianobis aghdgenaze da mat ra uplebaot kheli gaishiron tsina khelisuflebis mimart tsina khelisuflebis ken rodesas titon arian chartuli kide uares kmedebebshi ai es leitmotivi amis es aris da tsxatemazit kriminalis temasanats am temas da ukve satavidanve tkvi rom rodesas khelisufleba ძველ გახმაურებულ საქმეებს ვერ იძიებს. Როდესაც მას არ აქვს ნებელობა და გამბედაობა, რომ ეს საქმეები ბოლომდე მიიყვანოს და როცა ჭირდება ჟვანიას მაშინ გვახსენებს, როცა ჭირდება კიცმარეშვილს მაშინ გვახსენებს, რაფალიანსის საქმეს მაშინ გვახსენებს თუ კიდევ სხვა და სხვა, ის დღევანდელ კრიმინალს ვერ მიხედავს. Ეს ფაქტი არის და ამის ნათელი დადასტურება ყოველ დღე სროლები, კვლელობები, მარტო სტატისტიკაზე არა, საქმე არის სახელმწიფოებრივი მიდგომაზე ამა თუ იმ პრობლემის მიმართ. Მე ამაზე არ საუბრობ და მე კიდევ ერთხელ ვამბობ რომ კარგი ეს კვლელობები, სროლები, მაგრამ მიაქციეთ ყურადღება იმ აფთიაქებს საქართველოში არსებულ აფთიაქებს, რომლებიც კიდევ აგრძელებენ ფსიქოტროპული ნივთიერების მარცხნივ და მარჯვნივ შეფარულ გაცემას და გვეღუპება ჩვენი თაობა. Და ეხლა შეიძლება პირდაპირი გაგებით კრიმინალთან ეს არის, მაგრამ ხელისუფლება ამასაც უნდა ხედავდეს, როდესაც ასეთი სისტემა არის ყოველ გზაჯვარ ედინთან პატარა ბავშვების გამოყენება, ვიცო მათ ხორობენ, მაგრამ პრაქტიკულად ფულის გამოძალვა არა, ესეც კრიმინალის საფუძ კრიმინალის საწყისი ეტაპებია, იმიტომ რომ ამ ბავშვების უკან დგანან უფროსები, ჩემი თვალით აქვს ნარახი, ყოველი 4 საათის შემდეგ ცვლა იხს, იცვლება, მიდიან უფროსებს აძლევენ, ურიგებენ ფულს, მერე მოდიან, ისინი ანაწილებენ, შენ ამ ნაკაზე იდე კი შენი ნაკაზე, ძინავთ ამ პოლიციას, საპატრულო პოლიციას, ძინავთ თბილისის მერს, რა თქმა უნდა ძინავთ, მაგრამ შემაწუხებელი კი არა, სირცხვილია. Არ შეიძლება გაჩერდება მანქანა ერთბორბალთან, მე ერთი, მეორე და ბორბალზე მაღალი არცეთი არა ის ბავშვი. Ვინ არიან? Რა სოციალური ფენა? ეს არ არიან ეთნიკურად ერთი ერის წარმომადგენლები, რომლებიც ტრადიციულად არიან ხოლმე, ვიცი ჩვენ კომპაქტურად რო ცხოვრობენ თბილისში. Არა, ყველანი არიან აქ და რა თავარია უკან დგანან ისინი, მათი პატრონები თუ ზედამხედველები და არის ის უბრის ინსპექტორი ამის შესახებ. Რა შეეხება იმ შეწყალებასთან დაკავშირებით იმ ცნობილ ფაქტებს, მე ვფიქრობ, ეს თავისთავად ძალიან საინტერესო იყო და ბოლომდე უნდა იქნას გამოძიებული, რომ დაიდოს ვინ არის დამნაშავე რეალურად, დავადოთ ხელი და ვიცოდეთ, რომ თუ ეს მაღალი თანამდებობის ქართული ოცნების წარმომადგენლები არიან, ისინი უნდა დაისაჯონ, თუ არა და უნდა გაეცეს პასუხი ბრალდებებს, მაგრამ ყველაფერი ეს თავისთავად მნიშვნელოვანია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს უკვე გასცდა ერთ მიმართულებას და ამას ყველაფერს უკვე შესაძლებელია დამოუკიდებლად ელისაშვილისაგან. Მან თავისი ნაბიჯი გადადგა უკვე თავისი პრინციპულობიდან, თავისი ხედვიდან გამომდინარე. Არა, ამ ყველაფრისგან დამოუკიდებლად უკვე ყოველივე ამას გაჰყვება ლაიტმოტივად პოლიტიკური დაპირისპირებები საარჩევნო გარემოსთვის ამ ფაქტების დადასტურება, არ დადასტურების და მიხედვით გამოყენება და სერიოზული არგუმენტები ერთი პოლიტიკური ჯგუფის ან ერთი დაჯგუფების ან ერთი გაერთიანების მეორე საწინააღმდეგოდ მთელი რიგი საკითხების გამოყენებაში. ამიტომ ძალიან საინტერესო პოლიტიკური პროცესი შეიძლება წარიმართოს ამ ხრივ. Მე არ ვიტყვი, რომ ეს არის სახარბიელო, ეს არის სერიოზული სკანდალი და უნდა ამას ყველაფერს, თუ კი სახელმწიფო ეხლა მაინც შეძლებს რაიმენაირად იმართლოს თავი ამ ცილისწამებაზე, კარგი იქნება. Თუ არა და მერწმუნეთ, რომ ეს მათთვის
უმძიმესი ბრალდების ერთ-ერთი მანიშნებელი იქნება.